მე ვარ შახევისანი სოფელ ფანდან. სანამ ნიჭერში მოვიდოდი, ძალიან დიდი გზა გამოვიარე. 5 კილომეტრით ხილამურებით ვიარე, 6 კილომეტრი ფეხით ვიარე. შემდეგ მარშრუტკით, მატარებლით და ძლივს მოაღწია. კაი გიწვალია გიორგი სანამ ახამდე ჩამოხედე ხელცარილიანა ერთ გაგიშოთ ახლა. დავიცი ბანო შეფა კარი ხარ. აი შე რაკიცარი. ცოტა მეშინია გეგადან და. გეგას ისე კაი ხასიათი გონია. X-ი არ დააწვა და რაღაცა. თავიდან მეშინოდა, მაგრამ ისე მაგარი ხასიათი კაი კაცი ყოფილა. მართლა გეუბნები. მართლა მაგარი კაცი. Everybody was kung fu fighting. ველამს რო დამინახავენ, ეს ნიჭიერია, ეს რაღაცა საკეთე. ყველანაირი კომენტარებს გაგიკეთებენ, ხელწერილები დაგვიწერეო, რომელი ჩაგვაწერეო, მაგრამ მე ვერიდენ მაგას და რომელი ჩაწერას. ეს რაც ნიჭიერიგებდა მის მერე გავხდი ახლა ვითომ რაღაც ციდან ჩამოვარდნილი ასეთია. თანი ვინც წავს უშურებ კარგად ყოფნას ჯანმრთელობას და ყველაფერს კარგ ცხოვრებაში. სოფელში არა სპორტი განვითარებული, ამიტომ მე ნიჭიერის საშუალებით მინდა რომ განვავითარო სპორტი, რასაც ქვია ძალოსნობა, ჭიდაობა. მე ამით მინდა რომ ახალგაზრდობას ძალიან დიდი სტიმული მივცე. სანი გიორგი ფუტკარაძე. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველან, ყველანი მიყვარხართ, გაიხარეთ, იცოცხლეთ. მოგესალმებით ჯიური წევრებსაც, გეგას, ვანოს და სოფოს მოვიგითხავ. იცოცხლე და გაიხარ. მე შემოგთავაზეთ ასეთ ნომერს. მე უნდა გავაკეთო ბოთლებზე აზიდვა, ორი ხელი. ორი ხელით უნდა აბიძო, ფეხები ზემოთ უნდა მოქონდეს. მოდი გაჩვენოთ ამ ნომერს. მე უნდა გაჩვენოთ შემდეგი ნომერი, ეს არის თოკზე უნდა ავიტანო გირა, ჩემი თავის სიმძიმე, მთლიანად ყველაფერი. შემდეგი ნომერი არის ეს. რომელზე და სამი წელი ვარჯიშო. ეს არის მორი. ანუ ჩემთვის შტანგა. ხოდა ამორზე უნდა გავაკეთო ბუქნები. ა ეს არის ჩემი შტანგა. ფათაშოლის ეს საფული და მაგ სამეგობრო. Thank you.
აი ყველანი მიყვარხართ გაიხარეთ იცოცხლე დიდი მადლობა ოჩა დიდი ფანი და დიდი მოგიხვა დიდი გულწრფელი სალამ ას შეგენაცვალე შეხევიდა ესე იგი ბაგის ახო დაეკიდა ეს ორი ხო აბურთავა ფაქტურად შუახეველი წარზანი არა აბარა მომისმენ მომისმა თუ ესე თქვი რომ ამ მორით ვარჯიშობა და მე მე წამოვიღეო იქიდან აქვე მართალია ეს ყველაფერი გასა ეგ მართალია ხო ეგ ისტორია ეგ ისტორია ზანდე ზელი ისტორია ზელი ისტორია მაის მოხები ამა კი მოხები აუცხლე დიდი ჩემ სოფლიდან ეს შუახევის ამ სოფლის გვარი და წავიდე მო ხო იქიდან წავიღე მერსედესი. ძილს ბაგაჟნიკი ჩეტია რა. ბოდა ბაგაჟნიკი ჩეტია იქიდან წავიღე ეს მორი და ჩავიდა ქალაქში. სათავე მერსედესი. ხო. და ბათუმიდან წავიღე მარშრუტი. და ჩაისუნთქე, ჩაისუნთქე და ხო. მარშრუტი შოფერ მე სამდი გაქეს მორი. უთხა ფილარმონიაში მიმაგვეს. და და მე პრობლემა რა ციგიღო. ბოდა იქიდან ჩამოვიდან დიდუბეში. დიდუბეში ჩამოვიდა და დიდუბეშიც ტაქსი ვიქირა. ტაქსი მოვიდა. სამი გაგეს მორიო და უთხა ფილარმონიაში ნიჩიაში უნდა აუცილებლად. შემალადეს რა აუცილებლად იგიდა. და მოატარია. კაი, და უკან უნდა წაიღო მერე ესა? აბა აქ როგორ დავდე ამას? ძალიან კარგი, მოკეთ, მართვა კარგად გიწვალე და მოდი დავიწყოთ გეგადან და გეგადან დავიწყოთ, არა. აი მე ერთი ვერ გავიგეთ ბოთლების აზიდვა სად ნახე რანაირად მოიფიქრე ძალიან ძალიან მაგარი არის მაგრამ საიდან მოიგონე ბოთლების აზიდვა საიდან ბოთლების აზიდვა სად ნახე ეს სხვათა შორის რომ გიდი მიყვანა ვანო ვანო სამსახურებარი ყველა რა ვანო გიდი მიყვანა ვანო მაგარი ბოთლები აზიდვა მაგარი ხარ ვანო რა მაგარი თავაგონე მე ხარ ა თქვენ არ გეწყიოთ თქვენ დამსახურებაცა თქვენ დამსახურებაცა ოი გიარგი მე ხა ვაღიარებ რომ პირველ ტურში მართლა ეჭვი მეპარებოდა რა უნდა გაეკეთებინა მაგრამ ეხლა რო გიყურებ ხო მართლა საოცრებებს აკეთებ რა მაგრამ მაგასაც არა აქვს შეიძლება რასაც აკეთებ არის ძალიან მაგარი კარგი საყურებელი არის კარგი შოუ არის რაც მე არ მეგონა ეგ ერთი მაგრამ ეგ არ არის თელი შენი ყველაზე კარგი რა ხარ საოცარი ალალი ადამიანი და გაკ რაღაცა აი მე არ ვიცი ამას რა ქვია, რომელიც ხალხს მოწონს, მეც მომწონს და მე გორი შეგილია არც არაფერი. მაგრამ აი აი კაცი ხარ. აი კაცი ხარ რა. მაგარი. ბანო აი კაცობისთვის მე გორი. ბანო რა სიტყვი. ბანო აბა. გავაბი. ეს მორი რო არ გეტარებინა იქე გეთქვა და გიშოვიდი აქ ადამიანი. როგორ? გიშოვიდი მორსთქვა. არა ბანო, როგორ დაგაზარალებდი მე? იქიდან ჩვენებია ბილეთი გამოვიწე რაღაც რაღაცა და მოვიტანეთ გამოდია. ხო და რა მე გეგას მეთახმები იმაში იმდენად კეთილი და დადებითი ადამიანი ხარ და ისე შეგიყვარა მაყურებელმა რაც არ უნდა გააკეთო ეს ნომერი შოკის მოგრელიყო მაგარი რაც არ უნდა გააკეთო აი ყველა დადებითად ხდება ისოცხელ ბანო აი აი მაგარი ხარ ერთ დავამატებ ერთ დავამატებ იმდენად პოპულარული კაცი ხარ უკვე რომ ერთი ხელწერილი შენზეა ახლა ხო შეიძლება ერთი ხელწერილი მეც ვიდა ერთი ხელწერილი და ასეთი ხალხი გჭირდება სპორტის განვითარებაში აი დიდი მადლობა ჟიური